ଚର୍ଚ୍ଚମେରି ଟିଭି ପରିଚାଳିତା କୁମ୍ଭଦେବୀ ରାସୁଦା ასევე საქართველოს მამაცი ჩემპიონი ხუდოიანი ნიკა თბილისი კლუბი ხარები მივესალმო Yeah.
da Şefedra. Rashi! Sago! Etres, am Şefedra zava fixire. Pres! Modit, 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 rog. Daşi, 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 daşi. Daşi, gavatsi, lo, sportsmene bi. Ise da ise, didi malloba. Montane bi, ადიცემულოს სტუმრებობა ყველა ძმალობას, ბატონობა ასე შემდეგ ყველას. კარგად ძანდებოდეთ მომავალ შეფედრამდე. ნახვამდის.